დაბრუნდით პირდა პირ ეთერში ხელისუფლება და საკონსტიტუციო სასამართლო ზუსტად 1 სექტემბერს იქნება საბოლოო შეტევა ალბათ საკონსტიტუციო სასამართლოზე და სერიოზული დაპირისპირება არის სახეზე არ გამორიცხა ირაკლი ყობახიძე მოწნების ამასრულებელმა მდივანმა რომ საქმე აღიძრას გიორგი პაპუაშვილის წინააღმდეგ რა ხდება რა შეფასებას აკეთებენ პოლიტიკოსები რესპუბლიკური პარტია და მისი ერთ-ერთი ლიდერი თამარ კორძაია ყავს პირდაპირ ეთერში მადლობა თამარ რომ ხართ ჩვენთან ერთად მე მინდა მოვისმინო თქვენი შეფასება თქვენ არ ხართ ის ზალა რომელსაც ამ შემთხვევაში შეიძლება ერთი ან მეორე მხარის სასარგებლო გიწოდოთ მე მაინტერესებს თქვენ რა შეფასებას მისცემთ ამ პროცესს როცა ვხედავთ რა ღიაომია დაწყებული ამ ორ სტრუქტურას შორის ხელისუფლებასა და სასამართლოს დიდი მადლობა მოწვევისთვის მადლობა თქვენ უსმენდი თქვენს სტუმრებს მაგრამ არ შეიძლება არ გამოვეხმაო რომ ბატონი ირაკლის განცხადებას ალეკო ელისაშვილთან დაკავშირებით. ბოლოსდაბოლოს სირცხვილია სულ იმის შეხსენება, ვირას აკეთებდა. ადამიანებს გვაქვს უფლება გადავწყვიტოთ დღეს იქნება თუ ხვალ, რომ გამოვიდეთ რაღაცის წინააღმდეგ. Da, უკვე ყოველგვარ ზღვარში ცდება ეს შეხსენებები და ალეკო ელისაშვილს რა უკეთებია? Ეს მან დაადასტურა მაშინ, როდესაც ჭეშმარიტად დამოუკიდებელი კანდიდატი იყო, თბილისელებმა დაუჭირეს მხარი და დღეს არის საკრებულოს წევრი. Და უნდა დასრულდეს ამაზე ლაპარაკი. Შესაძლოა ხვალ გადაწყვიტოს მოქალაქემ, რომ აღმოიღოს ხმა წინა და ახლანდელი ხელისუფლების წინააღმდეგ და მას ამის უფლება აქვს და შესაბამისად არავინ არ უნდა ახსენოს ერთმანეთს წარსული თუ წარსულში სერიოზული შეცნობები არ აქვთ დაშვებული დანაშაული სახით. დანარჩენ წარსულზე ლაპარაკი უბრალოდ სირცხვილია და უნდა დასრულდეს. Ეხლა რაც შეეხება იმას თუ რაც ხდება საკონსტიტუციო სასამართლოს წინააღმდეგ დღეს. Მე უკვე განვაცხადე, რომ ეს არის ქართული ოცნების, ანუ ამ შემთხვევაში ხელისუფლების ომი საკონსტიტუციო სასამართლოს წინააღმდეგ. Და აქ უკვე უნდა გავიხსენო დანაშაულებრივი წარსული წინა ხელისუფლების. Თქვენ ალბათ გახსოვთ დღევანდელი უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის და დღევანდელი საკონსტიტუციო სასამართლოს წევრის პრესკონფერენცია, მაშინ როდესაც მათ ამხილეს იმდროინდელი უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე კონსტანტინე კუბლაშვილი კამერის დარბაზში და დავალებ კონკრეტულ საქმეებზე დავალებების მიცემაში. Მაშინაც ხელისუფლება გამოდიოდა და ამბობდა, რომ ესენი ამბობდნენ ტყუილს, ესენი გაანთავისუფლეს სამსახურიდან. Დღეს ორივე ადამიანი არის რეაბილიტირებული, იმიტომ რომ დადასტურდა, რომ მათ ხელისუფლება ექცეოდა ცუდად და აშანტაჟებდა. Машин ეხად მათ ორივეს მიმართავ და განსაკუთრებით ბატონ მერაბ ტურავას, როდესაც საუბრობს მისი სასამართლოს თავმჯდომარე, რომ მისი კოლეგის მიმართ ხელისუფლება იყენებს შანტაჟის მეთოდებს, როგორ შეუძლია ესე მშვიდად შეხედოს. Მან მაინც იცის გარდაულადის, როდესაც ხელისუფლება აშანტაჟებს ხელისუფლების სხვა შტოს წარმომადგენელს, ეს ამ ხელისუფლების უცილობელი მარცხით მთავრდება და მაშინ როგორ შეხედავს საზოგადოებას, დღეს უკვე საკუთარ სიმართლე დამტკიცებული მოსამართლე, მაგრამ ხვალ რა იქნება ის რომ არ იცის ესეთი ადამიანი. Თამარ, თქვენ ეჭვი არ გეპარებათ იმაში, რაც განაცხადა პაპუაშვილმა. Ჩვენ მოვისმინეთ პრემიერ-მინისტრის პასუხიც, მას არ ჯერა პრინციპში, რაც მან თქვა, ამას ნიშნავდა გიორგი პაპუაშვილის მხრიდან გაკეთებული განცხადებებისა მოსამართლეებზე ზეწოლასა და შანტაჟის შესახებ. Თქვენ რა სიტყვით? Მაპატიეთ, ზუსტად ამაზე ვლაპარაკო. Ეს იმავე ხარისხის სერიოზულობის განცხადება, როგორც იყო თავის დროზე ნინო გვენეტაძის და მერაბ ტურავას განცხადება. Და წლების მერე დადასტურდა, რომ ისინი იყვნენ მართალი. Დღეს იგივე ვითარება გვაქვს და ჩვენ არ შეიძლება წლებს დაველოდოთ, ვის ჯერა და არ შეერა, ეს საერთოდ არ არის სერიოზული განხილვა. Თავარი ის არის, რომ პროკურატურა არ იძლევა დამაჯერებელ პასუხებს. Თავარი ის არის, რაც თქვენ დღეს განაცხადეთ, რომ ქალბატონი ლალი ფაფიაშვილის დედის წინააღმდეგ არის საქმე აღძრული. გავიხსენოთ თუნდაც ურთხმელიძის შემთხვევაში, როგორც კი საქმეს იხილავდა მისი დედის წინააღმდეგ საქმე აღძრეს. ხელისუფლება შანტაჟის ენით ელაპარაკება საზოგადოებას და ამის წინააღმდეგ უნდა ამოვიღოთ ხმა. Ამიტომ ჩვენ გვჯერა თუ არ გჯერა ნაკლებად მნიშვნელოვანია რა ჩვენს ამ მომრჩევლს და საზოგადოებას ნამდვილად შეირდება პროკურატურის და შინაგან საქმეთა სამინისტროს გამართული მუშაობა და სუკის მეთოდებისგან განთავისუფლება ჩვენს მოსახლეობას უნდა სჯეროდეს რომ როდესაც ის მიმართავს საგამოძიებო ორგანოებს ამა თუ იმ საქმეზე ობიექტური გამოძიება იქნება ჩატარებული და ობიექტური შედეგები დადგება დღეს ეს რწმენა სამწუხაროდ არ არსებობს დღეს საქართველოს ხელისუფლება და
principulat cartuli oțneba angreus sa constituțio sa samartos reputațias de ebrdzvis concretul mosamartleus ritelom armosos mati gadaçvatile ai mitxari tkuen ra maqurebelma ro upro kargat gaigos rashi khedavs mashin tu am tkuens logikas miuqobit ro angreus sa samartlos sa konstitucio sa samartlos ratom ratom aqs es mtsdelobebi ro martivia rogorc tsina khelisupleba tsdilobda orive sa samartlo chaagdo khelshi dgevandeli khelisupleba tsver Uzurbim am stunebas. Cadel credut magalitem sa magalitate certo sa samartlobis reforma romelis gacerebuli agretso debuli mesame gamoshignulit alghis etapze imitom rom tkuen gakhsot sa parlamento peripetiebi amastan dakavshirobit rodesa chemoitanes kanon proekti da mere chuens tvalda khelshuo kartuli otsnebis tsevrebma shetsvales absoluturat kanon proekti gamoshignes didi bzolebis shedegat chuen is maints movakherkhet ro kanon proekti darchenilia sakmebis avtomaturat gadanatsilebis tsesi magram dges kartuli otsnebis წარმომადგენლები ამბობენ რომ მესამე ტალღის მიღება საერთოდაც არ არის საჭირო, იმიტომ რომ პრაქტიკულად ეს საქმეები უკვე მოგვარებულია და ტექნიკურად ყველაფერი მოწესრიგებულია. დღეს ისინი ამბობენ რომ მათ არ სჭირდებათ ბოლომდე ამ რეფორმის მიყვანა, რატომ ეთყობა გარკვეული აქვთ ურთიერთობა საერთო სასამართლოებთან. იგივეს გაკეთება უნდა საკონსტიტუციო სასამართლოს შემთხვევაში, იმიტომ რომ ისინი აცილებას უყენებენ სწორედ იმ მოსამართლეებს, რომლებიც არ მოსწონთ და რომლებსაც ცვლიანი კანდიდატები არიან, თამა რომ არჩევნებამდე დარჩენილია მხოლოდ ერთი თვე და მოყვება ძალიან სერიოზული სკანდალი ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ესე მარტივად და უბრალოდ განცხადებების კეთება თყვილა არ იქნება, ხო? ანუ რატომ არის თუ ხელისუფლება სურს რომ ჯიბეში ჩაიდო საკონსტიტუციო სასამართლო, მათთვის ეს არჩევნებამდე სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი, ესაა ჩემი ბოლო კითხვა. იმიტომ რომ არის გარკვეული საქმეები, რომლებიც შეიძლება დაასრულოს ამ შემადგენლობამ. ეს იმას ნიშნავს, რომ მათ არაწყობს ამ შემადგენლობით საქმეების განხილვა და საკონსტიტუციო სასამართლოს შესახებ კანონში ცვლილებები რომ შევიტანეთ, იყოს გარკვეული, იქაც იყოს სერიოზული დისკუსია და მთელი რიგი დებულებები სწორედ ჩვენი ბრძოლის შედეგად გადარჩა და ერთ-ერთი არის ის რომ იმ მოსამართლე რომელსაც ვადა გასდის, იმან ის საქმეები უნდა დაასრულოს რომელსაც იხილავს. შესაბამისად ამიტომ დააყენეს აცილების საკითხი. Და რაც შეეხება იმას რომ მოსამართლეებს ეხლა გასდით ვადა, ეს ბუნებრივად უკვე ქართულ ოცნებას აყენებს კარგ მდგომარეობაში, იმიტომ რომ როცა ვერ აიშენ მოსამართლეები, ის მოსამართლეები რომლებსაც წინააღმდეგაც ისინი გამოდიან და აცილებას ითხოვ ის მათ გასდით 10 წლიანი ვადა. Ანუ თქვენ რაც ბზანეთ რომ ეხლა იქ იხილება საქმეები, რომელიც ამ ერთ თვეში სავალდებულოა რომ ამ შემადგენლობამ ვერ განიხილოს, გულისხმობთ იგივე კაბელების საქმეს, მაგალითად რუსთავი 2 უგულავას საქმეს. ამ ეს შემადგენლობა არის უფლებამოსილი ეს საქმეები განიხილოს, სწორედ ამიტომაც აყენებს აცილების საკითხს ქართული ოცნება ამ მოსამართლეების, იმიტომ რომ კანონის თანახმად მოსამართლემ უნდა დაასრულოს ის საქმე რომელსაც იხილავს. Მიუხედავად მისი ამოწურვისა, მას ახალი საქმე არ შეიძლება დაეწოს. Ეს არის ახლა ძირითადი პრობლემა, რაც უდგას ქართულ ოცნებას, თორემ მათ რო ვადა გაუვათ, შემდეგ უკვე არსებული შემადგენლობის მიმართ მათ პრეტენზიები არ გამოუხატავთ. Ახლა ამას რო ვლაპარაკობ, მე ნამდვილად არ თვლი, რომ რომელიმე მოსამართლე იქ არის პოლიტიკურად მიკერძოებული, იმიტომ რომ მე არ მინდა საკონსტიტუციო სასამართლოს, კონსტიტუციური კონტროლის ორგანოს, კონსტიტუციური წესრიგის ორგანოს სახელს მივაყენო ზიანი. Მე მხოლოდ და მხოლოდ მერაბტურავას იმიტომ მიმართე, რომ მისი წარსულიდან გამომდინარე მას უნდა კონდეს მგრძნობელობა იმ პროცესებთან დაკავშირებით განსაკუთრებული ვიდრე სხვა ნებისმიერ ჩვენთაგანს. Და რაც შეეხება ამ შემადგენლობას, მე არ ვგავაკეთებ მათ მიმართ პოლიტიკურ განცხადებებს, მე შევაფასებ მხოლოდ და მხოლოდ ქართული ოცნების მოქმედებას. Მადლობა, წარმატება მინდა, გისურვო, დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. Მე თამარ კორძაიას ვემშვიდობები, რესპუბლიკელების ერთ-ერთი ლიდერი, აკეთებდა ეხა პოლიტიკურ შეფასებებს.